ამსახურებაა. მამის? იქნებ დედის. მამის. ბავშვი ვინ უნდა ამეცადინოს, სადილი ვინ უნდა მოუმზადოს? დედამ. იქნებ მამამ. დედამ. რა საკიდან უნდა ჩაერთოს მამა შვილის აღზრდაში? დაბადებიდან. რადიო იმედის ეთერშია მამების დრო. მიშო სახვაძესა და ლადო გოგოლაძესთან ერთად. გადაცემის წარმოდგენია საბავშვო შემეცნებითი სამაგიდო თამაში ნაცარ ქექია. გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ რადიო იმედში ისე ვართ და ისე დადგა მამების დრო. ყველაზე მეტად მიყვარს ამის თქმა რომ რადიო იმედზე მამების დრო დგება. ჩვენი მოსმენა შეგიძლიათ FM დიაპაზონზე, ასევე Facebook Live-ის საშუალებით, სადაც შეგიძლიათ ასევე კითხვის დასვა და რა თქმა უნდა მაგთის IP ტელევიზიის 53-ე ახსნა. როგორ ხარ მიშო? გადასალ. და გასაკუთრებით კარგადაც ვარ, იცი რომ ასეთი მაგარი სტუმარი ყავს, ერთი სული ქონდა როდის მოვიდო და დავიწყე. ძალიან მაგარი თემა გვაქვს დღეს, რომ რომელზეც უდავისაუბროთ, თურმე მეცნიერები ჯერ კიდევ 40-იანი წლებიდან ვრჩელობენ თუ რა მნიშვნელობა აქვს კრიტიკულ აზროვნებას ბავშვისთვის და ზოგადად ბავშვის განვითარებისათვის. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან ცოტა მოვიკოჭლებთ კრიტიკულ აზროვნებაში. ხო, ჩვენ წარმოვიდგინე რა პერიოდიდან ფიქრობენ მაგაზე. მეორე მსოფლიო ომი პრინციპში რაღაცა ხურდებოდა მაშინ. მაგრამ საფიქრალი ეგეც იყო. ხო, იცი რა მგონია, ხშირად მშობლები მზაპასუხებს თავაზობ ჩვილებს იმის ნაცვლად, რომ იფიქრონ და რაღაცა კრიტიკულად მიუდგნენ ამა თუ იმ საკითხს. და მგონი ზუსტად ამაზე უნდა ვისაუბროთ დღეს, რა უნდა გავაკეთოთ, რომ ბავშვებში კრიტიკული აზროვნება განვითარდეს. ხო, და ერთ-ერთი რაღაც მცდარი წარმოდგენა არის ხოლმე, რომ კრიტიკული აზროვნება გონიათ, რომ ყველაფერი უნდა გააკრიტიკო. ხო, სამწუხაროდ ეგეც არის. ხო, ყველანაირ კითხვაზე გავცემთ პასუხს მოკლედ. და სანამ სტუმას წარვადგენ ერთ რამეს ვიტყვი, გადაცემაზე მუშაობის დროს ვნახე, რომ თურმე კრიტიკულ აზროვნებას ძალიან მაგრად ანვითარებს სამაგიდო თამაშები. ზუსტად სამაგიდო თამაშია ჩვენი მეგობარი და მხარდამჭერი ნაცარ ქექია, რომელიც გუშინ წინ ვითამაშე ჩემშულთან ერთად და ძალიან მაგარი რაღაცა. ისეთი საინტერესო რაღაცები განუვითარა მეც, განგვივითარა მეც ან ნენესაც, რომ ვარი ჭინჭყლეთ. ვიჭინჭყლეთ, ვიგამათეთ. თავი მიზანი აქ ქონდა, რომ შვილებმა და მშობლებმა ერთად ითამაშონ, იმიტომ რომ ერთი რო ბეორს აძლევს შობელთან ერთად თამაში, მაგრამ მეორე დრო რო გადის ხოლმე, მეორე გვენატრება და გვენანება, რომ ჩემი შვილი ჩემთან აღარ თამაშობს, არაფერს არ მეუბნება. ერთი მიზანი ეგ მაქვს, რომ ერთად იყვნენ შვილები და მშობლები. ხო და ვითამაშოთ. მე მგონი სტუმარი ძალიან უყურადღებოდ დავტოვეთ და წარვადგინოთ. დღეს გვაქვს ესე იგი თემა კრიტიკული აზროვნება ბავშვებში და საოცარი სტუმარი ბატონი ანდროდ გებუაძე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთი თვილი წარდგენისათვის. დიდი მადლობა. მოდი ძალიან მარტივი კითხვით დავიწყოთ. რა არის კრიტიკული აზროვნება და რატომ არის ის საჭირო ბავშვებისათვის? მოდით მე განვსაზღვრავ ისე როგორც მომივა ეხა თავში, იმიტომ რომ არ ჩამიხედია Google-ში და არ ჩამიხედია რაღაცა წიგნებში ამის განმარტებისთვის. ჩვენთვის კრიტიკული აზროვნება არის ის, რომ მე დავდგე პოზიციაზე, რომელიც არის არ ვიცი და ყველაფერი რაც ვიცი, გავატარო ჩემს რაღაცა ერთ ნერვის ან რაღაცა პროექტორის წინ. სადაც მე დავწმუნდები და ჩემს საკუთარ გამოცდილებას თუ აქცევ ყველაფერს. და რა თქმა უნდა, ეს არის პირველი, რითაც იწყება კრიტიკული აზროვნება, არის ეჭვი. ყველაფრის მიმართ გიჩნდება ეჭვი. ყველაფრის მიმართ გინდა რომ დასაკითხო რატომ? ან როგორ? მაგალითად, რა ვიცი, ეს მიკროფონი როგორ არის გაკეთებული? უ ეს მაგიდა როგორ არის გაკეთებული? ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის ფაქტორად, რითაც ბავშვი იწყებს აზროვნებას. ბატონო, მოდი რო გავმოძოთ უკაც რა თქმა უნდა. მართამ ბეორს გონია ხოლმე რომ კრიტიკული აზროვნება ნიშნავს რომ ყველაფერი უნდა აკრიტიკო. რო გავმოძოთ ბატონო, რომ ნამდვილად ასეა თუ სულ სხვა რამეს გებობ საუბარი. ჩვენ ორ რაღაცაზე ვსაუბრობთ. კრიტიკული აზროვნება არის ის, რომ პირველი რომ მე ცნება რომელიც მომივიდა, მაგალითად რომ რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ და კრიტიკული აზროვნება იყოს რომ მოიცე მართლა ეგრეა, კაცო, შტერი ქართველები ხო არიან და ჭკვიანი არაქართველები ხო არიან. ხო, ეს არის კრიტიკული აზროვნება. და კრიტიკა ნიშნავს, რომ მე უკვე დავასკვენი რაღაცა და იმის მერე ვაკრიტიკებ. ანუ კრიტიკული აზროვნება ნიშნავს იმას, რომ სანამე რაღაცას დავასკვნი, კიდე ერთი კარგად გავატარო ეს ჩემს ცნობიერებაში, რომ კარგად დავწმუნდე და კრიტიკული აზროვნება კიდევ იმას ნიშნავს, რომ ცნება, რომელიც მოვა ჩემამდე, პირდაპირ კი არ ჩავყლაპო, პირდაპირ კი არ მივიღო, პირდაპირ კი არ დავიჯერო, არამედ ჯერ უნდა გავატარო ეს ჩემს აზროვნებაში და თუ დავეთანხმები, მერე მივიღო, თუ არა და არ მივიღო. დღეს მასშტაბლებების დღეა და მინდა ყველა მასშტაბლებს მივულოცო და ვუსურო, რომ მიზნები რაც აქვს, ყველაფერი ძალიან კარგად შეასრულონ და ასწავლონ მოსწავლეებს ის, რაც უნდა ასწავლონ. თუმცა კითხვა მაქვს ზუსტად სკოლასთან და მასშტაბლებთან დაკავშირებით. სკოლაში გაწერილი წესებია, როგორც წესი,
სადაც უნდა ისწავლო ეს წესი, ისწავლო ზეპირად, ჩააბარო ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი, მაგალითად ფიზიკის წესები ვაღიარებ დღემდე მეზიღებო და ბოდიში ჩემ საყვარელი ნუნუ მასწავლებელი, მაგრამ არ მიყვარდა. რამდენად უწყობს თანამედროვე სკოლა ხელს კრიტიკული აზროვნების განვითარებას? მე უნდა ვთქვა, რომ სანამ ვინმეს გავაკრიტიკებთ ამ შემთხვევაში ქართულ და თანამედროვე სკოლას, ალბათ ვიტყვი ესეთ რაღაცას, რომ დედამიწის ზურგზე ყველა სკოლაში, ყველა სისტემაში, ყველა სიმრავლეში და პოპულაციაში მოაზროვნე ადამიანის პროპორცია არამოაზროვნეთან შედარებით დაახლოებით ერთი და იგივე არის. ანუ მე ეჭვიც არ მეპარება, რომ ჰარვარდშიდაც რო წავიდე, რომელიც ნუ აღიარებული არის იგი საუკეთესო სასწავლებლად, იქაც აღმოჩნდება, რომ უმეტესი ბავშვი თუ სტუდენტი ვინც არის, უბრალოდ იზეპირებს რაღაცას, ანუ აზროვნებაში და კრიტიკულ არის, ქარტეხელში არ გაატარებს. დროს არ კარგავს მაგას. და იქაც იქნება ლექტორები, რომლებიც აჰა, აი გაგიხსნია და თუ გინდა წაიღე და თუ არა და ნუ წაიღე. მაგრამ რა თქმა უნდა, ამის გვერდით არიან ის გმირი მასწავლებლები და მეც შევერთდები, ესე იგი, მილოცავს დღევანდელ თარიღს, ბარეგამ რა ხან ახსენეთ. და ყველა მადლიერებას ვიტყვი ყველა იმ მასწავლებლის მიმართ, რომელმაც ჩემში არა მარტო აღძრა ესე კითხები, რომელმაც დამაძალა, რომ მე აზროვნა და პირდაპირ ეცნებები არ მიმეღო და მეკითხებოდა ისეთ რაღაცებს, რომ აბა როგორ იქნებოდა, აბა ესე რო ყოფილიყო როგორ იქნებოდა, აბა შე როგორ იზავდი, მოიცე ეცამით ბოლომდე არ გეტყვი და აბა შენ გამ, ანუ მაწვალებდა იმ გაგებით, რომ მე ჯერ მემშობიარა ჩემი პასუხი და ფარდას ახსნი და მერე, რომ მერე გამეგო, რომ თურმე რაშია საქმე. ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ მარტო გამაწოლებ და ბოლოს პასუხს არ მეტყვი, ვერ გავიზდები. მაგრამ თუ ეგრევე პასუხს მეტყვი და არ გამაწოლებ, მაშინ მე მეგონება, რომ უი, სამყარო ყოფილა ესეთი რაღაცა მოცემულობა და მეტი არაფერი და ჩემი სულელი ამაში არ უნდა იყოს ბევრი. თქვენი ისტორია გამახსენდა ფორტეპიანოს მასწავლებელზე გავთ მოყოლილი, რომ სწორედ მსგავსი რაღაც მიგითი და თქვენ გვარი რო უკრავდიო, გამაჩერავ და 3 მინუტი აიღებ და იმით მივხვდი. კი, ის ქალი მართლა ღვთისმიერი ქალ ბატონი იყო და მაგ ეპიზოდში რაც მასწავლა იყო საკუთარი თავის მოსმენის სწავლა და სხვა შორის რახან სიტყვა ჩამოვარდა, ვიტყვი რომ საკუთარი თავის მოსმენა და კრიტიკული აზროვნება ბიძაშვილ მამიდაშვილები არიან. იმიტომ რომ შენ უნდა შენ თავს და შენ გადაწყვეტილებას რო უსმენ, შენ ხვდები რომ მოიცე ახლა ხო არ ჩქარობ. აი ეს მოსმენა გარეთ გასვლის და გარედან შენი თავის დანახვის უნარი და არა მარტო უნარი, სიხარულიც თუ არ გაქვს, უბრალოდ არ შეგიყვარდება კრიტიკული აზროვნება. სხვათაშორის, აი ბატონმა ანდრო ბრო თქვა, რომ პასუხიც უნდა გითხრას, მაგრამ ეგრევე არ უნდა გითხრას, რომ ცოტა ვიაზროვნოთ. ბავშვობაში რაღაც კროსვორდის ჟურნალი იყო ხოლმე, რომელსაც ყიდულობდნენ და მე და ბაბუ ავსებდი ძირითადად. ბოლო გვერდზე იყო პასუხები. ის სულ პასუხებს კი გავგოდი და ბაბუ არ მიშვებდა იქით. მოდი ჯერ ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ და სულ მიკვირდა, მაგ მზა პასუხი და დრო რაღაცნაირად უნდა დავკარგო ფიქრში. არა და თურმე ეს ფიქრი ყოფილა ყველაფერი, რომელიც ზრდიდა რეალურად და ბაბუ პედაგოგი იყო და იცოდა ეს ყველაფერი. ფილოსოფიური პასუხი მანდ არის ეგეთი რაღაცა. პასუხი შეიძლება გაქვს, მაგრამ როდესაც ამ პასუხს არა ახედავ არამედ შეიძლება თუ აღმოაჩენ, მაშინ მაქვს შეიძლება სიტყვით ვარ, ანუ უკვე მაგარი ვარ და მაქვს სხვა რაღაც არის და ვარ სხვა რაღაც არის, ხო? ანუ შეიძლება გქონდეს პასუხი, მაგრამ არ იყო მოაზროვნე, არ იყო მაგარი, მაგრამ აი როდესაც არა გაქვს პასუხი და შეიძლება თუ რო გახვდი ამაზე, უკვე ხარ და ხარ ნიშნავს, რომ ღმერთი ხარ ფაქტობრივად. ეს შეგრძნებაც მაგარია რაღაცას რომ მიაღწევ. კი, რასაბარო. მე მგონი მაგაზე დიდი სიამოვნება არ არის. არა, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მიდიხარ და პასუხთან მიხვალ. ამერიკაში ჩატარდა უკვლევა სწორედ ამ კრიტიკული აზროვნების საკითხზე და ყოველი მეექვსე ბავშვი ახერხებს კრიტიკულად აზროვნებას. წეგარაც ბძანე თქვენ რომ სხვა ქვეყანაში შეიძლება იგივე სიტუაცია იყოს და ყველა არ იყოს. ვაი დაუი და მაგარი. მშობლებს თუ შეგვიძლია რამე მეთოდით ბავშვი მივაჩუოთ კრიტიკულ აზროვნებას? ცალსახად და ეს მარტო მასწავლებლების საქმე არ არის. პირველი ვიტყოდი რომ მშობელმა მართლა უნდა ითამაშოს ბავშვთან და ეს თამაში არის, თამაში ნახეთ როგორი რაღაც არის, ეს არის სივრცე, რომელშიც რაღაცა გარე წესები არის, მაგრამ შიგნით გაქვს თავისუფლება. თამაში შეიძლება იყოს კლასიკური თამაში, მაგალითად, ვითამაშოთ რა ვიცი მე, ჭადრაკი ვითამაშოთ. ან ნებისმიერი თამაში, სადაც ან ქულებზე არის საუბარი, ან მოგება წაგებაზე. სადაც შენ გჭირდება რომ მოკლე ვადაშიდაც იფიქრო, გრძელ ვადაშიდაც იფიქრო, სადაც სული წაგძლევს რომ მოდი ახლა რაღაცა სტრაფად რეზულტატი მიიღო, მაგრამ სტრატეგიულ, ასე ვთქვათ, რაღაცა სიტუაციას დაკარგავ, ხო? ან პოზიციას დაკარგავ.
და ეს გასწავლის რაღაცნაირად დაბალანსებას. ამიტომ ნებისმიერი შენი ნაბიჯი, რომელიც უნდა გადადგა, ასჯერ უნდა გაზომო და მერე უნდა გაჭრა, ხო? თუ კი მშობელი დროს უთმობს იმას, რომ ბავშვთან ერთად ითამაშოს, მე რო კაცმა მკითხოს, მე მგონი ამაზე კარგი რა უნდა გააკეთო, არც ვიცი. გეთანხმებით. მაგრამ როგორც წესი, მილიონ მიზეზს ვეძებთ, კრიტიკულ აზროვნებას ვანვითარებთ ჩვენში მშობლები და იმდენ მიზეზს ვეძებთ, რომ ბავშვებთან არ ვითამაშოთ და ვკარგავთ საოცარ დროს და ხერს უშლით ბავშვს განვითარებაში. მეორე ალბათ ეხა თავში რაც მომდის, არის ესეთი რაღაც. აი ბავშვმა თქვა, რომ აი რაღაცა ისეთი ყვახე ფრაზა დააბრეხვა, რომ აი რაღაცა ესია. მოიცე, რატო ფიქრობ მასე? და მოსთხოვო ამ ბავშვ თავისივე არგუმენტები. ანუ მან აღწეროს ის გზა, რაც გაიარა, რომლითაც საბოლოო ჯამში დაასკვნა, რომ ეს ესია. რატო ჩათვალე, რომ ეს არის? და მეორე კიდევ მესამე ელემენტი უკვე, რომ ასე რომ მიგაჩნია, აბა წარმოიდგინე ახლა ვიღაცას რო სხვანაირად მიაჩნია, ამიღწერე ის რას განიცდის და რას ფიქრობს. ანუ რომ შენ მოისროლო შენი თავი სხვის ფეხსაცმელებში, იქ ჩაყოფეხი და აღწერო სამყარო როგორ ჩანს იმ სხვა ადამიანის თვალით. ხო, თუნდაც შენი მტერის ან არა მესი ან რაღაცა განსხვავებული აზრი და იმიტომ რომ ბავშ ნახეთ რა როგორ მომატერე ბავშ იმხელა ფანტაზია აქვს, იმხელა მოკნილობა აქვს ამ ფანტაზიაში. რომელიც დიდებს უკვე აღარ აგვაქვს. ამიტომ ბავშვი ეტყვი რომ აბა მოდი ახლა შენ უცებითო მისახარ, აბა მომიყევი იქიდან რა არის? აი პირდაპირ აიღებს და მოგიყვება. და მე რე შენ მიხვდები რომ თუ ამაში ათამაშებ, ეს ბავშვი უკვე ჩაცემენტებული რომ ერთი მხრივ უყუროს სამყაროს და აქედან გამომდინარე მე რე იყოს რაღაცა გაბოროტებული არსება, რომელსაც ეზიზღება ყველა სხვანაირად მოაზროვნე ადამიანი, აი ამას უკვე აღარ მიიღებს. საბოლოო ჯამში რაღაც შორეულ პერსპექტივაში განვიხილოთ რა საძლევს. აი ყველანაირი ძალის ხმა მიმართ ემისკა რომ ჩემი შვილი აზროვნებდეს კრიტიკულად. როცა გაიზრდება რას მისცემს? ეს ნატურალური უპასუხეთ, მაგრამ კიდე რომ განვახსოთ ეს. მაშინ სხვანაირი ფორმულირებით ვიტყვი. უპასუხებს იმას, რომ პატივის წეს ობიექტურობას და ისწავლოს სუბიექტურობის გვერდით გაწევას. აი პლატონი ესე ამბობდა რომ თუ გეომეტრია რა ხარ, აქ არ შემოხვიდეო, თავის სკოლაზე იყო საუბარი, ხო? ანუ შენ უნდა მიხვდე რომ შენი სუბიექტური აზრი არის შენი სუბიექტური აზრი და ლოგიკა და წესრიგი რომელიც სამყაროს ისედაც გააჩნია უშენოდ ეს უფრო მაღლა დგას ვიდრე შენი პერსონალური სურვილი. თუ ეს იერარქიულობა იგრძენი ეს ყოფილი მიზანი, აი ამას ემსახურება კრიტიკული აზროვნება. ბატონო ანდრო, ხშირად ჩემი პატარა გოგო რაღაცას რომ თხოვს, აი მაგალითად ეს წყალი დავაქციო, არ შეიძლება. მაგრამ არ მოხსნი რატო არ შეიძლება. ამით ვუზღუდავ თავისუფლებას და პირიქით კრიტიკული აზროვნების საშუალებას ვაძლევ, რომ იმანი ფიქროს, რომ ეს რატო არ შეიძლება და ასე შემდეგ. აქ მოდით ახლა პირდაპირ გაცხადებულად ვთქვათ, ეგეთი რაღაც ვაღიაროთ, რომ ყველაფერზე რომ წვანი ავანთოთ, მაშინ იმდენს დაღურის, რომ მე იმის წმენდაში ვიქნები მთელი ცხოვრება. ამიტომ სადღაც ჩვენ ვაულებთ ამ ზღვარს და სადღაც ვერობით, აი არ შეიძლება და მორჩა. ხო, იმიტომ რომ ეს ბავში არ ჩერდება, სულ აინტერესებს ეს რატო და ბავში გააფრე. ამიტომ მაგრამ აქ მეორე უკიდურესობაში არ უნდა ჩავარდეთ. ამას არ გავაკეთებთ და მაშინ ფაქტურად სულ ოთხკუთხედ რაღაცა მაშინ მოვაქცეთ ამ ბავშვს, სადაც მარტო იქნება კანონი და ეს კანონი და ესე იგი იზღადარჩენია იმ ბავშვს მარტო დაგვემორჩილოს. და გაგვეძდება ვინ? გაგვეძდება მორჩილი, მაგრამ რა თქვი და მორჩილი, ჩვენ გვინდა რომ მოაზროვნე იყოს ჩვენი შვილი და არა მორჩილი. ამიტომ ეს რა თქმა უნდა არის დასაბალანსებელი. ამიტომაც ეს ბავშვის აღზრდა ხელოვნება და არა ალგორითმი, რომელსაც მშობელი უნდა მიყვეს. რა მაგალითად გქავი ხელოვნება და არა ალგორითმი. სხვათა შორის რო შევთანხმდით, ჩვენი რუბრიკა არ შეგვიქია დასაწყისში და ეხა შევაკოთ, რომ ამ თემას რო ვეხებით და ამ საკითხებზე რო საუბრობთ, მეც სავსე მივდივარ ხოლმე და ვცდილობ ბევრი რაღაც გამოსწორებას. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მშობლები ვინც გვისმენენ, ადგებათ პრაქტიკაში ის ყველაფერი, რასაც ამ სტუდიაში ვსაუბრობთ. და იმედია, რომ მამები უფრო მეტად ჩავერთონ კიდე უფრო და მიზანიც ეგ არის ჩვენი გადაცემის, რომ მამებმა ვისაუბროთ შვილების პრობლემებზე. ერთი რაღაცაც გამახსენდა და ვიტყვი თუ შეიძლება. კი ბატონო. მახსოვს, ვარჩევდით ძალიან კეთილი კაცის ერიხ ფრომის ცნობილ წიგნს Image или быть брусовас ესე ქვია, ანუ კონდეს თუ იყო. არა, ბოდიში ვიტყუები, სიყვარულზე იყო ის წიგნი. და ერიხ ფრომი ამბობდა, რომ მამობრივი და დედობრივი სიყვარულს ადრე და ერთმანეთს. და იქ იყო ესეთი ელემენტი, რომ დედას უყვარს უპირობოდ. დეგენერატირო იყო შვილი, მაინც უყვარს. და მამას უყვარს პირობით. პირობით ნიშნავს, რომ თუ კარგად მოიქცევი, ველოსიპედს გიყიდი.
Da, ai criticul azroneba, storet, mamobrev și uprometat aris, vidre de dobrev și, mitoro, de dobrev și critica arsa cirobs, u critico tu cu arharde de asa, tu e bitoris, gulis pactoria, remedi, da, acu că tu inis elemente și emoții, nu critica, tu inis și cirobs. Ho? Da, când am dat rezultatul, e mama roșie modis, mama, aba modi, aba amas izau, amas gaket, amas gamoicon, aba roșie getrealo, aba gadahta bi, aba moerevi, ai eschoela periuku, aris, mamispero uproaris, vidre de dispero. Ho, anu, uheșa da s-a rotcat, mame bi upromet ad obiecturi bi uart, si cuarul și vidre de debi, mitoro, mainz, sagazrs, vemorcile bi ta upirobot, argu, arstum sa, ce ta veru etat. Șeleba obiecturi si cuar, nametani aris, mare, mame bi upro gonis kenarian, da, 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 e satcum de orive saciruari, am mimatule, uite, e hlahar, ca otrom, dedis factorii rar, de mamis factorii, de orive ratori saciruari, magram, ai es elementi rom, mamam, itamas șos, șviltan, da, am tamas și șignit, teli, es hrikebi, da, gadasala hiragața, sini donebi, da, amoțanebi, da, ceahlartuli, ragața, compertuli, combinatorica, șeitanos. Ești tan sahalisuri, tan zalian anul tare psa. Ai mișua magis expert, vadonu Andro Sahši, ganzistie, bepsu, ketebs, holme, tauri și leps, atas tau sa, ipisti, hesi magrero, oporti, voi iardi Sahši, uketebs, da? Da, magar. Magar, magar, tauri și leps. Sau unde ga ugotvaruci, meda oberti, a gerada mea ida, ro, retrospectiv, ce uhe, ce am schorobas, ai rauci, mama ce mi-a bavșu, bași romi, da, mașin, constructorul, iar cu aia, lego merei, ohoar, constructorul, constructorul, oda, ai. Egro mihida, emgoni magaze, ai rangit magaze de disicete, ai telescope, ai avut imadame, ai telescope, ai avut imadame, ce mi-a gândit trebuie să rargă, ai telescope, ai constructori, ai emgoni, ai avut monumentaluri, ai avut imadame, ai telescope. Da, și am de gătit hoala, da? Kivaton. Pasuhi imitom. Tana pardi, iar și izleva se. Cum e brzane, trebuie să liam pe urat, om suamen, baușebi. O pasuhi imitom niște rom, moice, ha, magis, ahsnis, tau, iaramax, es mireț, esit, esat, amț, es daimurcile, da, medamane betaui. Tunca, cuiani bauși, amazrone betaxi, mainz gaget. Anu, meșele, bat, cuiani mitratro, imitom, imitoro esia, da morcia, magram, mega arnișam, sunt mesom, mi-ar gavag zelo, ce mi-ar picri. Amitom, es imitom, meșele, bam, șobel, mat, cuas, magram, sifce, mainz, nu da auto, os romani picri. Trebuie să tăuiți din moițilo, magram. Borote băi garari, borote bari sivțe s-au arutovep. Rodesa ce ne urmează esia, deși nu mogițe usamaz da e morcilo. Anu moițe e ca menu matzuheb da. Mama deși nu tipicre, e kide neutraluri ragatari. Scuze, bine, mi-ar mțalia. Deși nu tipicre. Ho, mașin mugo picros ragatas, miznam de mi. Rodesa ce ne urmează, amazi ari picro, imi doar amazi uco napicre, da, meu uco napic zgetui. Deși nu zgadac ce ne da e morcilo, ai uco zaladoba. Dar receptul s-a schiut avansat. Logicul e că tu ai mașină, ai chiar și rogul roțat. Tu n-ai cum nici nu ai probleme cu condiții. Pa, și obrele vii din ea. Ili, ca acireps, tu tot nu guare. Să arăți, tas mișe cu rai creva. Ali și n-ar aigo meme ogita. Amiti, da tur sam sa cursul. Te-au talbat. Criticul a zrune bazi, hoșa ertot sa obarize. Ei, te-am buagier, o te-ai rog, sa cartologi. O la bici gazdile, bivin. O la zgamă ulile, o la gamba uite, o la metra creva, ta tropi rebule, bivata. Tu ai bătut rog ori momente, îmi tarob să arăt tăsărul de europeni, ce au lebrui statisticuri, sășvalo, bicișturi, șentum, ce obiectan scorop, agața studentă bizdros, e gnișnă să agața problema găcus. Șentuș de anșo. Șentuș care, sorry. Bătut nu Andro, trebuie socialuri, xeli, interneti, zva informația, romel tăsăt. Stilul ceobleu, mă varidot, șirat, bauși, magram, hoveltu, soi roahar. Talian pe informația, si rez bauși. Es, Helsut, cu criticul Azurnevis, ganui tare bas, tu, pirikit, ragat, ragat, ce-i și ușli schidez. Ai kit, hoare, ragat, factorii aris, ro, Hels, uchops, uchops, imitom, ro, am zva informația și memax, așa, le baro, schada, schvana, era ce-i uhedo situație. Magram, ai echla, unde tu ați udi ragat? Socialul, xelebiz, algoritmi aris, moțhobili, se tnairet. Rotkven s-a bolo jam și head-out im newseps, da im posteps, romul s-a head-out în ischal și romul s-a picrobent cu enaiat.
ამიტომ საბოლოო ეფექტი გამოდის ის, რომ თქვენ ცხოვრობთ ბაბლში და ამ ბაბლში გონიათ, რომ სამყარო ფიქრობს ასეთნაირად და როგორც კი ბაბლის გარეთ გახვალთ და ნახავთ ვიღაცა სხვა ბაბლის წარმომადგენლებს, მერე მოგდით, ესე იგი, მტკივნეული სახის ახევა ბოდიში ჟარგონზე. იმიტომ რომ მერე აფიქსირებთ, რომ თქვენ თურმე რაღაცა ილუზიებში ცხოვრობთ. აქედან გამომდინარე, ზოგადად ინტერნეტს, რა თქმა უნდა, დიდი მადლი აქვს, იმიტომ რომ ყველაფერს, რასაც გვინდა რომ მოვიძიოთ, მოვიძიებთ, მაგრამ საუბედუროთ ბავში, როდესაც იზრდება, ის თვითონ კი არ იძიებს, მასთან უკვე ინფორმაცია მიდის. თუნდაც Google-ის ალგორითმში რო ჩახედოთ, Google-ი რო და ესე იგი Google-ში ერთ-ერთი რაღაცა რო მოიძიოთ თქვენ და ნორვეგიელმა ბავშვმა, სულ სხვადასხვა რეზულტატებს ამოიღებს. აა, რა საინტერესო. ანუ იქიდან გამომდინარე, რა ალგორითმზეა, რა ალგორითმები აქვს. და თქვენ თუ Gmail-ს ხმარობთ, მაშინ განსაკუთრებით Google-მა ისიც იცის თქვენ კიდე გემოვნების ამბავში იქ რეები გაქვთ. იმიტომ რომ Google-მა თქვენ შესახებ იცის უფრო მეტი, ვიდრე თქვენ შესახებ. აი, რა საინტერესო რამეა. რა საინტერესოა და ბავშვისთვის მithumetes აი ეს ინფორმაცია როგორ უნდა გავუფილტროთ შობელმა მაქსიმალურად, რომ არ წააწყდეს იმას, რამაც შეიძლება მომავალში ვერ გაფილტროთ. გაფილტრა აქ არ არის ხსნა, ხსნა არის ის, რომ ამ ბავშვს უნდა დაუსვათ ამოცანა და ამ ამოცანის წვალებით მას უნდა მოუწიოს თვითონ ეძებოს ამოხსნები. აი, მხოლოდ და მხოლოდ ეს არის გზა, რომ მე თუ მინდა ვიპოვო ამოხსნა და ვეძებ, ანუ აი ამ ძებნაში მე უკვე გავალ ისეთ რაღაცებზე, რომელიც უკვე ბაბლის მიღმა არის. თორე მე თუ არ ვეძებ არაფერს, მაშინ ბაბლი მოვა და გადააწეს ჩემს ცნობიერებას თავის გემოვნებას. ძალიან რთულია. კი, რთულია ცხოვრება. ჩვენ გვაძალებს სამყარო და თანამედროვე ტექნოლოგიებიც იმას, რომ პიროვნებად შევდგეთ. ხო, ხშირად გამიგია, რომ აი უნდათ რომ გაგვაკონტროლო. მე ვფიქრობ, რომ უკვე გვაკონტროლებენ, თუნდაც იმით, რომ Google-მა ბევრად უკეთეს იცის ჩემს შესახებ, ვიდრე მე. ეს ის ხო კონტროლია ჩაულებრივი. ეხლა უფრო ისეთი კითხვა მინდა დავსვა, ბატონო, რომ შექება ბავშვისთვის რამდენად დამაზიანებელია, თუ პირიქით რაღაც мотиваციის მიმცემია. უი დედა, ეგ ისეთი თემა არის, რომ მე გული საათნახევარი დამჭირდება ეხლა ვილაპარაკო. მოდით ეგეთი რაღაცას გავაკეთოთ. აი წარმოვიდგინოთ, რაღაც ერთ ადგილას არის ეს ბავშვი. და მის მარჯვნივ წარმოვიდინოთ რაღაცა ღერძი, რომელსაც არის შეგნება და აქეთკენ არის პირიქით შეუგნებლობა. მე თუ ამ არიან ბავშვები, რომლებიც იმდენად სენსიტიურები არიან. მგრძნობელ მათი მგრძნობელობა იმდენად მაღალია, რომ აი შორს რო დაუდო, რაღაცა ინსპირაცია რო დაუდო, მაგალითად გაიგონეს მუსიკა. და ის ღამე არ ძინავთ. ანუ ამას არ ჭირდება რომ წადი ეხლა იმეცადინე მოისმინე. არა, ერთი რაღაცა გაიგონა და თვითონ თავის შიგნით აღეძრა რომ всё, პროფესია არჩეულიო. არის ბავშვები, რომელსაც შეიძლება ესე ერთი ჩვენებით არა, მაგრამ აი სულ მის გარშემო რაღაცა უნდა გქონდეს, რომ ეს ნელ-ნელა შეეჩვიოს და მერე უკვე გადაუვიდეს თითქოს და ჩვეულში და ინტერესი აღეძროს. არიან ბავშვები, რომელსაც ეს ინტერესი არა აქვს და სოლოთი უნდა დააძალო, რომ მოდი აბა ეხა იმეცადინე, მოდი ეხა იმ ჩაიცვი, მოდი ეხა წადი, იმიტომ რომ არ შეება და ამ დროს ამას რომ გააკეთებს, მე გადასარევად პროფესიონალებშიც გადავდი. და არიან ბავშვები, რომელსაც თუ არ ეჭხობა და თუ არ, რა ვიცი, მე გალანძღე და თუ არ შეაშინე. ზუსტად იქ იცა ფაითას მინდორ დასულიყავს. ხო, ანუ მას ძრას ვერ უყოფ და მე მაგალითად 15 წელია ვასწავლედი და სტუდენტები მყავდათ ჩემს წინ, ანუ სტუდენტი ხა უკვე ბავშვი აღარ არის, სტუდენტი უკვე დასრულა, მაგრამ სტუდენტებთანაც ჰქონდა ეგეთი მომენტი და დღემდე ვიძახი ეგეთ რაღაცას. თელს იმ პოპულაციაში, რომელსაც მე ვასწავლე და წლების განმავლობაში უამრავ ადამიანს ვასწავლეთ და ძალიან ბევრი ძალიან წარმატებულიც გამოვიდა. აი თელს ამ პოპულაციაში იყო 2%, რომელსაც არაფერი არ აინტერესებდა. და მე დღეს 51 წლის ანდრომ არ ვიცი რა უყო იმ 2%-ს. დანარჩენ 98-ს პრობლემა არ არის. გამოუშვით, ინსპირაციასაც მივცემ, ცოდნასაც მივცემ, ცოტათი ვეჭხობი კიდევაც, სახესაც ცოტათი ავადრო. მაგრამ 2%-ს, რომელსაც არაფერი არ აინტერესებს და მარტო იმას მიტოვებს, რომ ვიძალადო და მე კიდე არ ვძალადო, იმიტომ რომ ეს ჩემი მორალური პრინციპი არის, აი რა უყო არ ვიცი. არ და ეს 2% ალბათ ყველა სფეროშია, რომელიც რეალურად 2% არის ადამიანები, რომელსაც სახეზე აწერიათ, რომ სამყაროს მართებთ მათი ფული. ხო, ყველას მისი ვალი აქვს. ვალი აქვს, სამყაროს აქვს ვალი, ღმერთებსაც მისი ვალი აქვს. რატო? Ну, იმიტომ რომ დაიბადა და არის და ეხლა უკვე ვალი აქვს. აი ესეთი 2% ყოველთვის არის. საინტერესო. იცით რა მაინტერესებს კიდე? ბევრი სავარჯიშოები არსებობს, თქვა კრიტიკული აზროვნების განსაცვლად. რამე კონკრეტული პატარა სავარჯიშო ხوار შეგიძლიათ გვასწავლოთ პრობლემებს? კი.
ერთმა კეთილმა კაცმა გერმანიაში მცხოვრებმა ქართველმა ესეთი რაღაცა მითხრა. გამიკვირდა, პირი დავაღეთ და მე ერთი ორჯერ როცა და მივხვდი რომ რა ხერი კაცი ყოფილა. თავისი გამოგონებული ასე ვთქვა ის არის, აქვია. ესეთი საზრონო თამაში არის. აიღე რაღაცა საგანი, მაგალითად რა ვიცი მე ტელეფონი. და აიღე ამ საგნის ანტისაგანი. ტელეფონის ანტისაგანი რა შეიძლება იყოს? აუ, ყველაფერი, თუნდაც მაგალითად ეს ბოთლი უთო რა. უთო. ტელეფონსა და უთოს შორის გადაზომე ხაზი და 7 წერტილი შეარჩიე. და აღწერე რა დგას ამ თითოეულ წერტილზე. ანუ რაღაცა რაც არის ნახევრად ტელეფონი, ნახევრად უთო, ცოტათი მეტად ტელეფონი, ცოტათი ნაკლებად უთო, ცოტათი მეტად უთო, ცოტათი ნაკლებად ტელეფონი. მერე ეს უნდა დაახასიათო და მე და ბოლოში აკეთებს ეს ადამიანის რაღაცა პუნქტები ქონდა, შეიძლება ყველა არ მახსოვს, მაგრამ ბოლო მომენტონა ძალიან მაგრა. ბოლოში მეუბნება ეგეთ რაღაცა. ეხლა გააქრე ყველაფერი და მოყევი რაც დარჩაო. ეს სავარჯიშო ჩემთვის, ესე იგი, თავი და მე რა უბედურება არ მეთქი და მე მივხვდი რომ რა მაგარია რომ შენ გაჩვევს იმაზე რომ არა ცალმხრივად უყურო, არამედ წარმოიდგინო ამ რაღაცა თეზის ანტითეზა. მერე დაგაძალას რომ კიდე უფრო დიდ მასშტაბში შეხედა, მიხვდე რომ ამათ კიდე რაღაც აერთიანებს, რომ ეს ერთიანობა შეიძლება ნელ-ნელა ჩამოვიდეს აქეთკენაც და აქეთკენაც და ეს ყველაფერი რო გაქრება, დარჩება რაღაცა, რაც განაპირობებს ამათ არსებობას. აი ძალიან საინტერესოა. უდავცადო. ლადო, იცი რა დასკვნამდე მივედი ისე მორიგჯერზე, რომ ბევრი დრო უნდა გავატარო ჩურებთან და ბატონ მანდრომ აგერ კიდევ ერთხელ გურჩია რომ თამაშიც ძალიან მნიშვნელოვანია. ისი დიდი იმედიც ჰქონდა და მეც ეგრე ვფიქრობდი და გამიხარდა რომ ასეთი ადამიანი დამერწმუნა მაგ ამბავს. სამწუხაროდ კრიტიკულად ცოტა დრო დაგვრჩა და როგორ არ მეთობა თქვენ თაკაშორიო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისათვის. ხალხი და ნამდვილად კარგ საქმეს აკეთებთ და დიდი მადლობა რომ ამაში მეც ესე იგი მათქმევინეთ სიტყვა. მადლობა თქვენ, მადლობა მსმენელს და აუცილებლად ვითამაშოთ ნაცარქექია. აბა დროებით.